რეალურია და გაკეთებადია, რომ ავტომობილი არ ეჯახებოდეს არავის არასდროს. გიორგი ესვანჯია ამბობს, რომ დრო როცა ავტოავარია საბედისწერო აღარავისთვის იქნება, არც ისე შორს არის. ეს არის ჩვენი მოწყობილობა, რომელიც ახლა დამონტაჟებულია ამ ავტომობილში. ქართველ გამომგონებელ სიჩქარის ავტომატურად შემზღუდავი მოწყობილობის შექმნის იდეა მას შემდეგ გაუჩნდა, რაც 2017 წელს ავტოსაგზაო შემთხვევის დროს მეგობარი გარდაეცვალა. მოწყობილობა მონტაჟდება აქსელერაციის პედალზე, ის აუცილებლად ელექტრო უნდა იყოს. შემდგომ GPS ტრეკერიდან მიღებული სიგნალით ხვდება, სად არის ავტომობილი, რა არის მისი დასაშვების სიჩქარე და რომელ სპეციფიურ ზონაში იმყოფება. და იმ შემთხვევაში, თუ მძღოლი მოისურვებს ამ წესების დარღვევას, მოწყობილობა ავტომატურად გააქტიურდება და შეუზღუდავს მას ამ საგზაო წესის დარღვევის უფლებას, ესე ვთქვა. ასე შეიქმნა ავტომატური კონტროლის ტექნოლოგია, ანუ ჭკვიანი მოწყობილობა, რომელიც ავტომობილში ჩამონტაჟების შემდეგ მძღოლსწორი გადაწყვეტილების მიღებაში ეხმარება. სიჩქარის ლიმიტს უწესებს და უფლებას არაძლევს წესები დაარღვიოს. მოწყობილობა ამ დროისთვის ლატვიაში ტესტირებას გადის. მოგვიანებით კი ევროკავშირის 56 ქვეყნისთვის ხელმისაწვდომი გახდება. ის თავსებადია ყველა ტიპის ავტომობილთან, რომელიც ბოლო 15 წლის განმავლობაში შეიქმნა. გადასწრების მომენტები გათვალისწინებული გვაქვს აქსელერაციის პედალზე, როცა ბოლომდე დავაჭერთ ფეხს, ეგრეთ წოდებულ ტურბო რეჟიმზე, მაგ შემთხვევაში მოწყობილობა გაითიშება გარკვეული პერიოდით და მანევრის დასრულების შემდეგ ის დაუბრუნდება, უკვე გააქტიურდება და ისევ საფრთხო გახდება ავტომობილი. თქვენ გიყვართ სიჩქარე? არა, გადავიჩვი. სულ მალე შესაძლოა ქალაქში ამ მოწყობილობებით აღჭურვილი საზოგადოებრივი ტრანსპორტიც გამოჩნდეს. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. კომპანია საქართველოში ავტოგაქირავების სისტემის განვითარებასაც გეგმავს. თუმცა სურვილი ექნება იქირაოს ავტომობილები, რომელიც აღჭურულია გაზიარების და უსაფრთხოების ტექნოლოგიებით, შეუძლია მხოლოდ მობილური აპლიკაციის გამოყენებით ავტომობილს რომ მიუახლოვდება და ნახავს მას რუკაზე, გახსნას ავტომობილი. კი ბატონო, გაიხსნა, შემდგომ უკვე გასაღები თვითონ ავტომობილშია, შეგიძლიათ დაბრძანდეთ, წახვიდეთ და იმგზავროთ. გზავრობის დასრულების შემდეგ ისევ აპლიკაციით შეგვიძლია დავკეტოთ ავტომობილი და ის უკვე მზად არის შემდეგი გაქირავებისთვის. ავტომობილების სიყვარულმა ზურა ბაკურიძე სტარტაპის შექმნის გადაწყვეტილება მიაღებინა. თუმცა ყველაფერი წარუმატებლობის შემდეგ დაიწყო. მაშინ როცა პირველად ავტომობილის ყიდვა გადაწყვიტა და მაშინ როცა მოატყუეს. როდესაც პირველად ჩემთვის ყიდულობდი ავტომობილს, დამხმარე დილერმა, რომელიც ასევე ჩემი ნათესავია, მომატყუა და გადამახდევინა დაახლოებით $3000 ზედმეტი. ნეგატიური გამოცდილება მოგვიანებით ბიზნესად აქცია და ასე შეიქმნა პლატფორმა, რომელიც მომხმარებელს პირად car dealers თავაზობს. მომხმარებელს ერთი ფანჯრის პრინციპით შეუძლია მიიღოს ყველა საჭირო სერვისი და რამოდენიმე ღილაკზე დაჭერით ყოველგვარი შუამავლის გარეშე შეიძინოს ავტომობილი ამერიკიდან და ევროპის რამოდენიმე ქვეყნიდან. ზურა ბაკურიძის მიერ შექმნილი სტარტაპი Silicon Valley უკვე დაინტერესდა. სტარტაპს იდეაში ყოველთვის გაუყვალავ გზაზე უწევს სიარული და იმისთვის რომ წარმატებას მივაღწიო და ამასთან ზრდის ტემპის ავაჩქაროთ, ყოველთვის უნდა ვიყოთ ახლის ძიების და ექსპერიმენტების ფაზაზე. ქართველის შემთხვევაში მე ვფიქრობ დროის მოკლე პერიოდში საკმაოდ მნიშვნელოვან წარმატებას მივაღწიეთ რამოდენიმე მიმართულებით, მაგრამ მაინც საბოლოოდ ჩვენთვის მთავარი მიღწევა არის ის რომ პლატფორმას ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს და ყოველთვიურად 100,000-ობით ადამიანი სტუმრობს ჩვენს პლატფორმას და გეგმავს ავტომობილის შეძენის პროცესს და რაც თავარეს ყველაფერი ციფრებში ძალიან კარგად აისახება და ჩვენი ყოველთვიური ბრუნვა უკვე $3,000,000 აღემატება. ყველა ნივთი ვირტუალურია. ანიმატრონიქსი კი ვირტუალური რეალობის სამყაროში თამაშების დეველოპერული სტუდია. ის რაც ერთი შეხედვით მარტივი ჩანს, 20-კაციანი გუნდის ძალიან დიდი შრომისა და ძალისხმევის შედეგია. ქართველების მიერ შექმნილი პირველი თამაშის იდეა კოშკის მონსტრებისგან დაცვა. სხვადასხვა პროფესიისგან შემდგარ ჯგუფს განვითარებისთვის ბევრი გეგმა აქვს.
ძალიან მალე ხელმისაწვდომი იქნება Android-ის და iOS-ის ბაზარზე ეს თამაში და შეუძლია იმ თამაშოს, ვისაც აქვს დრო ხოლმე რაღაც შესვენებაზე უბრალოდ გაერთოს. ალბათ წარმატებისთვის მთავარი არის რომ ჯერ პირველ რიგში გიყვარდეს, რასაც აკეთებ, იმდენად გიყვარდეს რომ მაგისთვის არ თქვა რომ მე ვმუშაობ, იმიტომ რომ მე არ ვთვლი რომ საერთოდ ვმუშაობ. ყოველდღიურად მოვდივარ სტუდიაში ან ვარ სხვაგან, მაგრამ მთლიანად ვარ კონცენტრირებული იმაზე, რასაც ვაკეთებ. ამ თამაშით, The Chuller-ით, შევძელით რომ PlayStation-თან გავსულიყავით და პარტნიორობა დაგვეწყო. საკუთარი თუ სხვისი სიცოცხლის დაცვა, რეალურ თუ ვირტუალურ სამყაროში. ეს ახალგაზრდა ინოვატორების გონებაში დაბადებული და რეალობაში გადმოტანილი იდეებია. ახალგაზრდები თანამედროვე ხედვითა და პროგრესული აზროვნებით მსოფლიოს დაპყრობას განაგრძობენ. ასე იწერება პატარა ქვეყნის დიდი ისტორიები ტექნოლოგიების გიგანტურ სამყაროში.